თქვენთვის მაქვს დავალება ასეთი და ისე ვისი ამ ვიდეოს წერ უკვე თქვენთვის მოცემული დავალებების და უკავშირის შემდეგ და დავალება გქონდათ ესეთი. Unda ar da ghihatat, kbilis, dgomare obis ori varianti, erti isrom, moțenili aris kbili, meore isrom, hiarul ia kbili. Am și folosit cu evidavale bari cu aseti. Titeul kbilze, unda cea ghihatat, sagwebi, romelis, amatuim dgomare obas armuagenda, anu ce vititrom, კბილებისათვის კბილი რომ იყოს ჯანმრთელი, ჯანსაღი, თეთრი და ასე შემდეგ, აუცილებელია მივიღოთ რძის პროდუქცია, მივიღოთ ხორცი, თევზი, ხილი და ბოსტნეული, ხო? Da, კბილი რომელიც არის ამ შემთხვევაში მოწყენილი, ამ შემთხვევაში არის ხშირად რომელიც ბავშვებს გიყვართ და ჩვევად გაქვთ, ჩიფსის ჭამა, პიცა, შოკოლადები, კოკაკოლა და ასე შემდეგ. Da, აი სწორედ მაგ საკვების შემთხვევაში ჩვენი კბილი ხდება აი ასეთ მდგომარეობაში და ეხლა უკვე მინდა და უკვე მიღებული პასუხების შემდეგ მინდა გაჩვენოთ თუ როგორი უნდა იყოს თქვენი მომზადებული დავალება. Აი ეს არის უკვე ჩემს მიერ შექმნილი აქტივობა, რომელიც წარმოდგენილი მაქვს სახეზე. Ეს არის კბილი, რომელიც არის ძალიან ბედნიერ და ძალიან კარგ ხასიათზე, ვინაიდან იზღებულობს ვიტამინს, ხილს, ბოსტნეულს და რძის პროდუქციას და კბილი, რომელიც ძალიან მოწყენილია, იზღებულობს ზედმეტსომეულს, კბილეულს და ნაყინით კიდე ვიცით, რომ ეს არის ძალიან მაწყენარი. Აი ეს იყო სულ შემოკარგებო, რაც მინდოდა თქვენთვის ნათლი უმეჩვენებია, უფრო კარგი ჩართულობა რო ქონოდეთ, აქტივობა ეს არის ისეთი ამბავი და ისეთი დავალება, რომელსაც მოსწავლე აღარ მიწვევს და უფრო რჩება თავის მეხსიერებაში. Სულ ეს იყო, რაც მინდოდა მეთქვა, კოცნით, გეფერებით, აბა თქვენიცით.